გამოსვლების შემდეგ, რომელიც დიდხანს არ გაგრძელდება, ჩვენ გეტყვით ჩვენი შემდგომი მოქმედების გეგმების შესახებ. დღეს ჩვენ აქ ხოთმას დიდხანს არ ვაპირებთ. დაიდოს ყველა, ვის მოგვიწოდებდა, ეს იყო ჩვენი მეგობრები, თუ ჩვენი ოპონენტები. გამოგვივი და ყელში დგომაო, აქ შეიკრიბა ის ხალხი, ვის ერთ ადგილას დგომას არ აპირებს. ჩვენ არ შეგვიძლია, ჩვენ უფლება არ აქვს, უმოქმედო მოწმეები ვიყოთ ჩვენი სამშობლოს დაკნინებისა და ქართული სახელმწიფოს ღრმის პროცესში.